ჩვენ სახელი მთელი ქვეყნის მასშტაბით. როგორ ჩვენ ისე ვაგრძელებთ დღემდე და ესე გაგრძელდება მომავალში. დაფა ამ დაფის მიხედვით ვაკეთებ შესორებას. მე შეიძლება რაც საგაინტერესოა. აი ქვევით. ისე აქ. გიორგი ხაჩიძე მარიამ ელიკაშვილი წინდა დიდი მადლობა მოუხადა კომპანია პირველი ქოითი ბრიგადის მე-11 ბატალიონი მასპინძლობს რუსთავის მეორე საშუალო სკოლის მოსწავლეებს ეს ის ბავშვები არიან რომლებმაც წერილები მიწერეს ჩვენს სამხედროებს ავღანეთში მინდა მადლობა გადაუხადო ამ ბავშვებს მათ მშობლებს, მათ პედაგოგებს, ასევე მინდა უსურვო ჩვენს ბიჭებს, რომლებიც დღეს ავღანეთში ბრძვიან მშვიდობით დაბრუნება სახლში. ჩვენ მოწვია დღეს ბატალიონს, სადაც დაგვათვალიერებია სამხედრო ტექნიკა, ნახეთ სხვადასხვა იარაღები, ხელით მოსინჯეთ და რა ვიცი, ფიქრობ ეს ძალიან კარგია ჩვენთვის, სხვა ახალგაზრდებსაც უნდა ქონდეთ ამის საშუალება, რომ გაეცნო სამხედრო ტექნიკას.